პატივცემულო სუფრის წევრებო, მე მინდა ერთი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი სადღეგრძელო მოგახსენოთ. ერთ ბერიკაცს მიქელ გაბრიელი გამოეცხადა. მიხვდა ბერიკაცი სიკვდილის მოახლოებას და მიქელ გაბრიელს უთხრა: ცოტა დრო მომეცი, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს მოსაგვარებელი. მიქელ გაბრიელი დაეთანხმა და უთხრა: გადროებო. ბერიკაცმა ძლივს აითრია მისი დაბერებული სხეული და გზას გაუდგა. ასე ერთი თვე ეძებდა თურმე დედამისის საფლავს. ბოლოს როგორც იქნა იპოვა, იქვე ჩამოჯდა და ცრემლები მოადგა. და მიქელ გაბრიელს უთხრა: ეს საქმე მქონდა მოსაგვარებელი. დედა ჩემის ნახვა მინდოდა და ახლა შეგიძლია წამიყვანო. მიქელ გაბრიელს ჩაეცინა და უთხრა: შეკაი კაცო, დედა შენის ნახვა თუ გინდოდა, ამდენ ხანს რას მაცდევინე, გეთქვა და ორ წამში განახებდიო. ჩაეცინა ბერიკაცსაც. მიქელ გაბრიელმა ასე სიცილ-სიცილი წაიყვანა ბერიკაცი. მოდით შემოკარგებო, ამ სასმისით იმ იუმორს გაუმარჯოს, სიკვდილსაც კი რომ თანსდევს. რა ღრმა აზრი და სულ გამაცია რა.